PMG. დილამ შვიდობის. ვინააშენა ლამაზი შენობა ქიქოძის ნომერ 11-ში. დღევანდელ გადაცემაში ძმებ მილოვებზე ვისაუბრებთ. ძველ თბილისში ქიქოძეს ქუჩაზე სეირნობისას ყოველი ჩვენთაგანი შეამჩნევდა იმ ლამაზ შენობას, რომელიც მდებარეობს ნომერ 11-ში. ამ შენობის შემქმნელი იყო ცნობილი თბილისელი არქიტექტორი ტერ მიქელოვი, რომელსაც ეკუთვნის ძალიან ბევრი შენობა მთელი თბილისის მასშტაბით. ამ შენობის დამკვეთნი იყვნენ ვინმე ძმები მილოვები. ეს ძმები არ არიან ფართო ცნობილები ზოგადად თბილისის მაცხოვრებლებისათვის, თუმცა დანამდვილებით ვიცით ის, რომ ძმები მილოვები ცხოვრობდნენ 19 საუკუნის ბოლოსა და 20-ის დასაწყისში თბილისში. მათ გააჩნდათ ძალიან ბევრი სავაჭრო სახლი და ის შენობები, სადაც იმართებოდა დიდი ვაჭრობა მათ მიერ შექმნილი ნაწარმით. მილოვების ერთ-ერთი მაღაზია მდებარეობდა თანამედროვე რუსთაველის გამზირზე ყოფილ კადეთთა სახლის მოპირდაპირე მხარეს. ასევე არის რამოდენიმე ცნობა იმის შესახებ, რომ ეს ძმები მილოვები შეიძლება ყოფილიყვნენ იმ ცნობილი მილაევების ნათესავები, რომელიც მოღვაწეობდნენ ბაქოში. ძმებ მილაევებს გააჩნდათ ფიზილალის ბიზნესი სამხრეთ კავკასიაში. ის ფაქტი, რომ ეს შენობა შეკვეთილი იყო ძმები მილოევების მიერ, მტკიცდება იმითაც, რომ შენობის ფასადზე ჩვენ გაგვაჩნია ლამაზი ნიშანი ემის სახით. თუმცა საინტერესოა ის, რომ 1917 წელს მოხდარი რევოლუციის შემდეგ ამ შენობის პატრონები ამ სახლში აღარ ცხოვრობდნენ. ჩვენ დანამდვილებით ვიცით ისიც, რომ 1921 წელს ამ შენობაში დასახლდნენ უკვე კომუნისტური ხელისუფლების წარმომადგენლები. ერთ-ერთი მათგანი იყო ფილიპე მახარაძე, ცნობილი ქართველი კომუნისტი, რომელიც 1951 წლამდე ცხოვრობდა ამ ლამაზ შენობაში. კომერსანტი მილოვების სახლი, რომელიც საბჭოთა პერიოდში კომუნისტური პარტიის ნომენკლატურის წევრებს ეკუთვნოდა, დღეს კერძო საკუთრებაში არის გადასული.